ყოველ წელიწადს ხდება ამათი ლიკვიდაცია. ნინა სახნიაშვილი ყვება, რომ დედოფლისწყაროს რაიონში უპატრონო ძაღლებს ყოველწლიურად ხოცავენ. როგორც ნინო ამბობს, ძაღლებს ღამით ხოცავენ და მერე მანქანით მიაგვთ. მთელი ღამე ისროდა, ისმოდა სროლა ძაღლების კავწკავი და ჩემს წინ ხოცავდნენ ამ ძაღლებს. აი დაძდევდნენ, ძიმემძიმედ გაივლიდნენ, ძაღლს ხო სინათლე რომ დაალმათებდა, ვერ გარბოდა, ისროდნენ და მერე ესე კი არა საკონტროლო გასროდნენ კი. ნინო სახნიაშვილი უპატრონო ძაღლებს მფარველობს, აჭმევს და შეძლების დაგვარად მკურნალობს. ძაღლების დახოცვის ფაქტზე მას არავისთვის მიუმართავს. ამბობს, რომ ბოლო პერიოდში სიტუაცია შედარებით შეიცვალა, თუმცა ძაღლებს პერიოდულად მაინც ხოცავენ. სისხლის გუბეები იყო, ბაზართან იმდენი სისხლის გუბეები ეტყება, რამდენიმე ძაღლი ერთად იწვა. საერთოდ აი ამ ხელა მანძილზე მიწაც არ ჩანდა. აი ამ სისქეზე იყო სისხლის გუბეები მეორე დღესაც. დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის გამგეობაში ბრალდებებს უარყოფენ და ამბობენ, რომ არანაირი სალიკვიდაციო ჯგუფი არ ყავთ და მათი მხრიდან ძაღლების დახოცვა არ მიმდინარეობს. დედოფლისწყაროს გამგებლის მოადგილის სოლომონ ღორაშვილის განცხადებით მსგავსი ფაქტის შესახებ მას არც კი გაუგია. ეს ჯგუფი ჩვენთან არ შექმნილა, რა თქმა უნდა. სალიკვიდაციო ჯგუფი ან როგორ შეიქმნებოდა? ან რა კანონმდებლობით და ან რა უფლებით ჩვენ ეგ გამორიცხულია? ყოველად გამორიცხული, მაგაზე ვერ დაგეთანხმებით. არ არის ეგ ჯგუფი შექმნილი, ნებისმიერ დროს შეიძლება მაგის გადამოწმება. კახეთში უპატრონო ძაღლები ყველა ქუჩაზე ბინადრობენ. ადგილობრივების განმარტებით რეგიონში ძაღლების არცერთი თავშესაფარი ფუნქციონირებს.